გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ორი დღის წინ მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ერუშეთის პარკის შექმნის შესახებ ვისაუბრა. მომზადებულია კანონ პროექტის, რომლის მიხედვითაც ერუშეთის პარკი ასპინძისა და ახალციხის მუნიციპალიტეტებს მოიცავს. ამ პარკის შექმნის შესახებ ვისაუბრებთ დღეს ჩვენი სტუმარი კი ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ცირა მესხიშვილი იქნება. მოგესალმებით, ქალბატონო ცირა, მადლობა მოგწერებისთვის. რამდენადაც ვიცით, თქვენი ორგანიზაცია ჩართულია ამ პროცესში, მონაცემების შეგროვების პროცესში, დამუშავების პროცესში და ასე შემდეგ. ვის ეკუთვნის იდეა და როდის დაიწყო იმაზე ზრუნვა, რომ აქ უნდა ყოფილიყო ერუშეთის პარკი? მადლობა ამ საკითხით დაინტერესდით, იმიტომ რომ მე მინდა მივულოცო ახალციხის მუნიციპალიტეტს მთლიანად, ასპინძის მუნიციპალიტეტს, რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ გვექნება ჩვენი საკუთარი ეროვნული პარკი. რა თქმა უნდა, ჩვენ დიდი ქონდა ბორჯო ხარაგაულის, ხო? ბორჯო ხარაგაულის, მაგრამ მაინც ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორია იყო ჩვენ ყველა წუხდით, რომ მურავლის ხეობა სჭირდებოდა დაცვა და მთლიანად მიმდივარე ტერიტორიას. ისე მე რომ მკითხოთ, მე მთელ საქართველოს დაცულ ტერიტორიად გამოაცხადებდი, იმიტომ რომ ეს პატარა სამოთხე რომ მოგცა უფალმა, ნამდვილად დამბრუნება სჭირდება დაცვა. და მე მინდა იმ მოსამზადებელ სამუშაოებს რომ მოგახსენოთ, რომ რატომ მაინც და მაინც ერუშეთის ეს პარკზე, ამაზე დიდი ხანია უკვე დაახლოებით 3 წელი არის საუბარი, ეს არ არის 2016-ში დაიწყო მე მგონი მონაცემთა დამუშავება. დიახ, ხდა. რა თქმა უნდა, მისი ეს სულისჩამდგმელი და იდეის მომწოდებელი და გამკე განხორციელებელი არის ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდი და მე უნდა გითხრათ, რომ ალბათ ქვეყანამაც უნდა იამაყოს, რომ არსებობს ასეთი ორგანიზაცია, ანუ ეს არის კავკასიის ოფისი, ქვია, იმიტომ რომ სამი ესე იგი ქვეყანა არის გაერთიანებული, რომელმაც ყველა დაცული ტერიტორია თუ პარკები აბსოლუტურად რაც დაარსა საქართველოში და რაც მოიძია და როც გააკეთა თანხები და მის დააფინანსა რა თქმა უნდა გერმანიის მთავრობა, კაევის ბანკი და სხვაფერი სწორედ ამ ორგანიზაციის გაკეთებული, ანუ ეს უპრეტენზიოდ ჩუმად და ძალიან ნაყოფიერად წლების განმავლობაში ჩვენს ბუნებას იცავდა და რა თქმა უნდა მადლიერება უნდა გამოხატოთ ამ ორგანიზაციის მიმართ. და ასევე დაიბეჭდა ბუკლეტებიც და აი აქ არის ძალიან საინტერესო, რომ ერუშეთი არის უნიკალური ბიოლოგიური მრავალფეროვნების, ბუნებრივი რესურსების და ბუნებრივი მემკვიდრეობის შესანარჩუნებლად განსაკუთრებული მნიშვნელობის ტერიტორია. ბუნებრივი ამას ვერ დაწერდნენ თუ არ იქნებოდა კვლევა, ხო, ფლორის და ფაუნის მანამდე. და აი ამ წლების განმავლობაში სწორედ მოხდა ფლორის, რა თქმა უნდა, ფაუნის იქ იქნებოდა ბოტანიკოსები მუშაობდნენ, ზოოლოგები მუშაობდნენ, უცხოელი ექსპერტები ყავდათ ჩამოყვანილი ძალიან ხშირად მასპინძლობდით ხოლმე. ჩვენ დაბლო დეტალურად იქნა შესწავლილი, შემდეგ გისის სპეციალისტები ჩაერთნენ, რომ ეს დაახლოებით 16000 ჰექტარი არის მთლიანად ეს პატარა პარკია, მაგრამ არის ძალიან უნიკალური თავისი მნიშვნელობით. აბსოლუტურად ყველაფერი გარდა დაუშვათ ბუნებრივი მრავალფეროვნებისა, ასევე ისეთი ცხოველები და მცენარეები, ციტელ ციკში, ნუ ახლა არ არის ციტელ ციკში, ნუ სხვა. ალბათ ენდემური სახეობები, ენდემური სახეობები, აბსოლუტურად ყველაფერი იქნა შესწავლილი, ეს რა თქმა უნდა ეს აერზე ხდება და მაგას წინ 3 წელი უძღოდა მოსამზადებელი და ყველა კვალიფიციური სპეციალისტი იყო ჩართული. ჩვენ ძალიან მოკრძალებულად მხოლოდ ფასილიტაციას ვახდენდით იმ საქმიანობებს, რომ მოსახლეობას ინფორმაცია ქონოდა იმის შესახებ, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, ყველა პარკი თუ ნაკრძალი თუ იქ სხვადასხვა ტიპის ტერიტორიების სტატუსებია, გესმით, არის აღკვეთილი, არის ნაკრძალი, მკაცრი დაცვის ზონა არის, პარკი არ არის, რა თქმა უნდა, მკაცრი დაცვის ზონა, იმიტომ რომ მოსახლეობა, რომელიც მიმდებარე ტერიტორიაზე ცხოვრობს, მათ გააგრძელონ თავითი ტრადიციული საქმიანობა, არავინ არ უბრძალავს. რა თქმა უნდა, ამიტომაც ერემ სტატუსის მოძებნა იყო საწირო და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან ბევრი ეტაპები გაიარა და ჩვენ უბრალოდ ვეხმარებოდით მოსახლეობას, რომ გაეგო, რომ მათთვის იყო ძალიან დიდი სარგებლის მომტანი. და ამავე დროს მადლობლები ვართ იმისათვისაც, რომ დონორმა იფიქრა, რომ ასევე მოსამზადებელი პერიოდად საჭირო იყო მცირე სამახალისებელი ბიზნეს გრანტების გაცემა და ჩვენ დაახლოებით 18 გრანტი გავეცით აი ამ ტერიტორიებზე, ანუ დაახლოებით ეს არის 22 სოფელი. ტერიტორიებზე მინდოდა მეკითხა, ანუ რას მოიცავს ეს პარკი? ხო, ძირითადად აქ არის ასპინძის მუნიციპალიტეტიდან ორი სოფელი შევიდა, თავის დამხმარე ზონაშია სოფელი და ძირითადად ის ტერიტორია, რომელიც მის მდებარე ტყეებს ეკუთვნის და შემდეგ თრიანად ურავლის ხეობა, რასაც ჩვენ ვეძახით და ჩვენი ახალციხილებისათვის საყვარელი ადგილი თავისი ბიომრავალფეროვნებით, ის გადადის მთლიანად, ეხლა რომ ვეძახით ჩვენ წყათვილის მხარეს, ანუ ფონდი. რამდენიმე სოფელი იყო, რომელიც კანონ პროექტში იყო ჩამოთვლილი: აბათხევი, მინაძე, მუსხი, პატარაპამაჯი, საძელი, ურაველი, წყალთბილა. მეტი. უფრო მეტი, ალბათ რაღაცა ნაწილი იყო აქ ჩამოთვლილი. ჭაჭარაქი, მინაძე, ღრელი, მთლიანად ანდრიაც მინდა ამ და წორძა
ეს ხეოთი ურაველი მუსხი მთლიანად და იქით სომხურ ზონაში, რაც კი სოფლებია, ყველა შედის ვალის გარდა. თავისი სათიფსაძოვრებით, ტყეებით, ასე შემდეგ. რატომ არის უნიკალური ჩვენი ერუშეთის ნაკრძალი? იცით, ტრანსსასაზღვროა. საქართველოში ყველა ნაკრძალი არ არის ტრანსსასაზღვრო. აი, ამაზეც მინდა და მეკითხა, ანუ თურქეთშიც გაგრძელდება ეს ტერიტორია. იქ უკვე გაკეთებულია პარკი. ის ახლა გაკეთდა, ანუ ერთობლივი შეთანხმების საფუძველზე გაკეთდა ეს მაგრამ ცოტა ადრე გაკეთდა, იქ უნდა დასრულდა ეს სამუშაოები და ანუ იქ წყალთვილიდან ხო ის გასვლა ჯაყისმანის და მე მეტად გრძელდება თურქეთშიც. ანუ როდესაც ტურისტი თუ დაინტერესებული თუ მეცნიერი თუ ვინც არის, ჩამოდის უკვე იმან წინდაწინ ისის რომ ეს არის ეროვნული პარკი, რომელიც ტრანსსასაზღვრო და თურქეთშიც გადავა, რა თქმა უნდა და სტატუსი უმაღლდება ამით ჩვენს ეროვნულ პარკს, ამიტომაც ტურისტს პრობლემა არ ექმნება საზღვარზე, ანუ შეიძლება აი ამ პარკის გავლით მოხვდეს თქვა თურქეთის ნაწილში. აი მაგას ვერ გეტყვით და რატომ ახლა გეტყვით? როდესაც ეს სამუშაოები WWF-მა, ანუ იგივე უნების დაცვის სოფლიო ფონდმა მოამზადა, გადაეცა, შემდეგ ეს ყველაფერი უნდა გადაეცეს რა ქვია ეროვნული დაცვის სააგენტო, გარემოსდაცვის სააგენტოები, რომლებიც ფლობენ აი ამ ვიზიტორთა ცენტრებს და ასე შემდეგ საქართველოში და აქ ასევე ჩვენთანაც ურავლის ხეობაში, ნუ ადგილი ჯერ არ შეჭეული და მე არ მაქვს მაგის კომპეტენცია, რომ წინდაწინ გითხრათ. იქნება ვიზიტორთა ცენტრი, ბილიკები, ყველაფერი, აბსოლუტურად მთელი ინფრასტრუქტურა უნდა გაკეთდეს აქ, იქნებიან იქ რეინჯერები, გიდები და ასე შემდეგ და ამ შემთხვევაში უკვე განისაზღვრება თუ როგორ იქნება ჩართული საქართველოსა და თურქეთის ერუშეთის აი ამ როგორ დაუკავშირდებიან ერთმანეთს, ალბათ მერე ეს განისაზღვრება, იმიტომ რომ ყოველთვის ასე აკეთებს ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდი, ისწავლობს, ამზადებს და ის მზა პროექტს თავისი ყველაფრით გადასცემს მე დაცული ტერიტორიების ეროვნულ სააგენტოს, რომელიც უკვე აგრძელებს იმ ძალიან კარგ საქმიანობებს, რომელიცაც ქვია დაცული ტერიტორია ნაკრძალი და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ძალიან ბევრი სარგებელი ექნება ადგილობრივ მოსახლეობას. ანუ იმ სოფლებს, რასაც ჩვენ ვეძახით ა დამხმარე ზონაში შემავალი. მოდი სანამ გადავიდოდეთ რა სარგებელს მიიღებს მოსახლეობა, ცოტა უფრო კონკრეტულად რომ გავმარტოთ, იმიტომ რომ როცა სოფლებზე ვსაუბრობთ რაღაც წარმოდგენა იქნება რომ აი ეს სოფლები შევლენ პარკში, თუმცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე რომ სოფლები არის დამხმარე ზონა და ტერიტორია რომელიც დაუსახლებელია აი ეს შევა ზუსტად პარკში. ფოთაშორის იმ პარკში რაღაც ადგილები, რომელიც აი კლდეებზე უფრო მაღალ მიუდგომელ ადგილებზე ადამიანის ფეხით რო ისინი მკაცრი დაცვის ზონები იქნება. ანუ ყველაზე კარგად აქ რა თქმა უნდა ტყის მრავალფეროვნების გადარჩენა იქნება, იმიტომ რომ ეს სტატუსი შეიცვლება. რა თქმა უნდა ის მკაცრი დაცვის ზონებში შესაძლებელია ყველაფერი იყოს დაუშვათ აკრძალული და უშათ სოკოს მოკრებაც კი რაღაცა ის ადგილები რომ ის მანქანაც რო არ მიდის და ის თავისთავად ისეც დაცულია. თოთაშორის უნდა გითხრათ რომ როგორც ჩემი კოლეგების მიდან მაგაგონილი პირიდან მაგაგონილი სადღაც ეს რომ სასაზღვრო ზონაში იყო რაღაცნაირად შეუწყო ხელი რომ ეს ტერიტორია ყოფილიყო დაცული. ხო, იმიტომ ყველას გადასვლა შეუძლია, დიახ, იმიტომ ჯაყის მაშინ როცა კარგია, რომ ეს ბიომრავალფეროვნება არის შენარჩუნებული და საოცარია, თუნდაც იგივე ურალის ხარესაც ყო იყოს სამხედრო ნაწილები, ხო. ამავე დროს უნიკალურია იმითაც, რომ შემთხვევითი არ იყო მაგალითად, რომ პიონერთა ბანაკი არსებობდა წლების განმავლობაში. მინერალური წყლებია ძალიან უნიკალური, ისტორიული ძეგლები და რა თქმა უნდა, ქარი სათიბები, საზოვრები, ტყეები და ყველა ის უნიკალური ბიომრავალფეროვნება, ხა ჩვენ მარტო ვიცით ურავლის ხეობა. რა თქვენ ვერ წარმოიდგენთ ზევით, რომ აბზანდებით იგივე ძველის და ჭობარეთის იქ საყევარის და იმის მიმდებარე ტერიტორიაზე იქ მთის ტიპის დასახლებებში საოცარი უნიკალური მრავალფეროვნება და ალბათ შემთხვევითი არ არის, რომ ამასეც გამახვილა ყურადღება, რომ ძირითადი ტერიტორია, რომელიც არის და რომელიც არის პარკი და უკვე სოფლები, როგორც ვთქვით, შედის დამხმარე ზონაში. რატომ? იმიტომ რომ ეს სოფლების მოსახლეობა ძირითადად იმ ტერიტორიებზე მოსახლეობს, თავისი სამეურნეო საქმიანობები ძირითადად იმ ტერიტორიაზე ახორციელებს, ხო? სწორედ მაგაზე უნდა საზაფხულო საძოვრებია, სათიბებია და ყველაფერია და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში თუ ამ ტერიტორიაზე როცა ამ ტერიტორიაზე ბოდიში გაჩნდება პარკი, იმიტომ რომ უკვე გადაწყვეტილია მთავრობის ხდომაზე იყო გატანილი. მოსახლეობასთან შეხვედრებს მართავთ თქვენ? ანუ მოსახლეობა რას ფიქრობს ამ ტერიტორიების ვერ გამოყენებაზე? მაგალითად ახსენეთ რომ სოკოს მოკრება შეიძლება, არ შეეძლოთ, ხო? აღარაფერს ამბობთ კიდე არის მკაცრი დაცვის ზონაზე, რომელიც ეს აპრობირებელია მთელ სოფლიოში, თორე ჩვენთან არის. თუმცა საქონლის შეშვება შეიძლება თუ არა, ტერიტორიების მოხნა და დასვათ თუ შეიძლება იყოს თუ არა ამ პრობლემა. გახსოვთ ეროვნულ იმაზე ბორჯომ-ხარაგაულის პარკზე რო კეთდებოდა 90-იანებში და როგორი ამბები იყო თქვენ პატარა ხარ. საწუხაროდ მე 90-იანებში შევარდა. აი გერმანელებმა იქ
უყიდეს ეს ბორჯომის ტყეები და ახლა ეგენი ჩვენ აღარ შეგვადგმევინებ, ნუ ჩვეულებრივი ის არის ეროვნული პარკი, შემდეგ დაერქვა, უფრო თავიდან ეგრე იყო, უფრო მკაცრი ზონა იყო, მაგრამ რა თქმა უნდა შემდეგ ნელ-ნელა ადამიანებმა მიხვდნენ, რომ სარგებელს მიიღებდნენ ამით, უფრო მეც ბუნება რომ დაცული იქნება შენთვისაც კარგია და პლუს კიდე მეორე მხრივ ტურიზმის განვითარება. ასე ფიქრობენ ახლა. აკაცი იყო, აკაც იყო, იცით, რამდენიმე შემთხვევა რომ აიჩვენეს სათიბებს და საზოვრებს წაგვართმევენ და მაგრამ აბსოლუტურად პარკში ყველაფერი რასაც აგრძელებს მოსახლეობა რასაც აგრძელებს ის გრძელდება იმას არავინ არაფერს ხეს არ უშლის. ერთადერთი ახლა ამას სატყეოც გრძელავ და შეშას ვერ მოჭრის ისე როგორც უნდა. ახლა მაგალითად თიქ როდესაც თავისი რეინჯერები ეყოლება და ალბათ რაღაც სხვა რაღაცა ესე საქმიანობები სხვაგვარად წავა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ის გაგრძელდება როგორც არის, იგივე წყაროების მოხმარება, იგივე სათიბის აზოვარი, საზაფხულო საზოვრები, ალკურ არაფერი აბსოლუტურად მოსახლეობას ვერ იგრძნობს. მაგრამ დამატებით, მე ალბათ კიდევ ვისაუბრებთ ამაზე, დამატებით სარგებელს მიიღებს. ანუ არავითარი აკრძალვა ამ შემთხვევაში არ არის, ხა ნადირობა რომ უნდა იკრძალოს და ბრაკონიერობა რომ უნდა იკრძალოს, ამას რა თქმა უნდა პარკი. მე მისთვისაც მოსახლეობა სხვანაირად ფიქრობს, ხო? ისინი არ ფიქრობენ, რომ აზიანებენ რაღაც გარემოს. ისინი ფიქრობენ, რომ სჭირდება და შეშადა იმიტომ, რომ იყო სხვადასხვა სერიოზული განსაკუთრებით მოსახლეობასთან ეხლა ხან საავთარო შეხვედრები, სანამ ეს დადგენილებაზე იქნებოდა საუბარი, დაახლოებით ერთი წელი მოუნდით ამ შეხვედრებს და იყო ასეთი კითხვები, რომ აი სათიბებ და ხა ძალიან ცუდად არის მდგომარეობა ჩვენ სოფელში და მე დახვევით. ძალიან ბევრი ტრადიციულად იყენებენ სათიბებს, საძოვრებს, საძოვრებს დარეგისტრებულიც არ აქვს. კი. ანუ როდესაც ბუნების დაცვის სოფლიო ფონდი და მთელი ეს ჯგუფი იყო ჩართული, ეხლა ის სამზარეულო მე უფრო დეტალურად არ ვიცი, იმიტომ ესე მოკრძალებით საუბრობ. იქ კერძოც არის იმ ტერიტორიაზე და იმას რა თქმა უნდა გვერდია, გავულე ისი ეს კერძო ტერიტორიები რომლებიც ნაკეთია იმას ვერავინ მოკიდებს ხეს, მეტყვის კერძოა და უზენაესია. კერძო მფლობელობა უნდა იყოს დაცული, მაგრამ აქ არის ლაპარაკი იმაზე, რაც ეკონომიკის სამინისტროს და სხვა სხვა სამინისტროების დაქვემდებარებაშია. იმას მოსახლე ვერც კი გზნობს, ის მაინც იყენებს, ხო? ყველა ესე ვიცით ჩვენ. ის არ არის კერძო მფლობელობაში, მაგრამ სათიბსაც და საძოვარსაც, ალკურ საძოვარსაც ადამიანი მოიხმარს ჩვეულებრივად, ხო? ამ შემთხვევაში ერთი კარგი ჩემი აზრით არის ის, რომ ეხლა ვიღაცამ რომ მოიპეანოს და იქ ერთი 1000 ჰექტარის ყიდვანდოს ვეღარ იყიდის უკვე, იმიტომ რომ ეროვნული პარკის საკუთრება იქნება. ვერ დაირეგისტრირებს. ასე მარტივიც არისო ეხლა ტერიტორიის ყიდვა, მაგრამ ძალიან რთული არის კი ეს პროცესი. დიახ, დაც დარეგისტრირება არ არის რთული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფერს გააკონტროლებენ რეინჯერები რამდენადაც შეიძლება. არა მარტო, ხო, რეინჯერი და თვითონ დაცული ტერიტორიების აგენტოს ხელში გადავა უკვე ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა ჩართული იქნება სხვა სამინისტროებიც, მაგრამ კარგი ის არის რომ დაუშვათ იქ შესაძლებელია კერძო მეწარმე შევიდეს მომავალში, მაგათ ლაგოდექს ნაკრძალში გაკეთდა ისევ ტურისტებისათვის, ის რაღაცა თოკებს რო კიდებენ კერძებს და რა ესეთი რაღაცეები გაკეთება, იქ შეიძლება შუაგულ ტყეში ვიღაცამ რაღაცა ფანჩატური ჩადგას, ას კი არ ეგრძალება, მაგრამ ხა მე რომ მინდოდეს რომ მივიდოდეთ 10000 ჰექტარი უკიდო რამე მომიდეს, თუა ეს არის პარკის ტერიტორია და უნდა დარჩეს ხელუხლებელი, რა თქმა უნდა. საუბრობდით რომ ვიზიტორთა ცენტრიც გაიხსნება და ტურისტებისთვის რაღაცა ყველაფერი იქნება კომფორტულად შექმნილი. ანუ შეიძლება ძალიან მარტივ კითხოს ამ ტერიტორიის შემოღო ვა იგეგმება, ან ვიზიტორთა ცენტრი სად იქნება, საჭირო არის. აი მაგალითად ბორჯომ ხარაგაულის ვიზიტორთა ცენტრი არის პირდაპირ გზაზე. აჰა. არ არის აუცილებელი რომ შუაგულ ტყეში იყოს. ეს უკვე სააგენტომ უნდა შეარჩიოს ეს ადგილი, ვერ გეტყვით. ანუ ამაში ჩართული იქნება, რომ ადგილად მისაწვდომი უნდა იყოს ტურისტებისათვის. აჰა. და როცა ტურისტი შედის ან დამთვალიერებელი, თუნდაც მეცნიერი, რომელიც ბიომრავალფეროვნებას სწავლობს, იმაშინ რუკას მისცემენ და უშვათ ხო ბუკლეტს გაატანენ, იქ გამყოს გააყოლებენ რუკსაში შეახლა ტყეში მარტო. მაგრამ ამადოს მარკირება გაკეთდება, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ძალიან ვერ დაიკარგები, იმიტომ რომ იქ არის მარკირებას, ვიდეო ყაფაგები თუ რაც არის, ყველაფერი რაც პარკისთვის არის აუცილებელი, რუკები და ასე შემდეგ. ხო, მიხედვით იმისა, რომ რაღაც შემთხვევები მაინც ხდება ხოლმე, ხო, თუ დიდია ტერიტორია. ხო, ტყე არის მაინც და რაღაც დამაგნეველია, თუ არ იცი როგორ უნდა იმოძრაო. ბილიკები გაკეთდება, რა თქმა უნდა, და ამაზე ძალიან ბევრი დონორი იქნება ჩართული, რა თქმა უნდა, არა მარტო სახელმწიფო სახსრებმა, სახელმწიფო შეიძლება რაღაც თვითონ შენობა აშენოს, მაგრამ ხო დანარჩენი ბიუჯეტი ამდენამს ვერ გაწუდება და ის სწორედ ეს დონორები, როგორც ჩართული არის გერმანიის მთავრობა, თვითონ კაეფის ბანკი და ასე შემდეგ, ეცდებიან რომ იყოს ძალიან კომფორტული
და სხვათა შორის მე სარგებელზე ხო ვისაუბრეთ, მაგრამ მოსახლეობისთვისაც კარგი იქნება, მათი ინფრასტრუქტურაც მოწესრიგდება. დიახ, ანუ ამ პარკის შექმნა არნიშნავს ხოლმე პარკის შექმნას, აქ ინფრასტრუქტურაც საჭიროა, იმიტომ რომ გზები არ არის რეალურად ხოლმე ამ ხეობაში. ანუ გეგმავთ იმასაც, რომ ბილიკები გაკეთდება, ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება, ერთხრივ ეს მოსახლეობისთვისაც კარგია, მაგრამ გვაქვს კიდევ გადასარეკი ადგილებიც კი მოგვარდება, რომ ადამიანები საქონლის გადასარეკი, საქონელი როგორ გადაი აუცილებლად. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მახვილდება ყურადღება, ეს არის ტურიზმი და ტურიზმის განვითარება და ადგილობრივებისთვის მიღებული სარგებელი. ანუ, როდესაც ისმენენ რუსეთის პარკის შესახებ, ეს არ არის მხოლოდ პარკი, მათ შეუძლიათ სარგებელი მიიღონ ამ პარკიდან ტურიზმის კუთხიდან. რა შეიძლება გააკეთონ ადგილობრივებამ, მცირე გრანტებით ახსენეთ რამდენად. სხვა შორის, აი აქ ძალიან კარგად გვაქვს ჩვენ ჩამოყალიბებული, მაგალითად მიღებული სარგებელი რა იქნება პირველ რიგში ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით. ეს არის ეკოსისტემების ცხოველთა და მცენარეთა სახელობის დაცვა. ამ წლების განმავლობაში. მეორე ის იქნება ბიზერტოთა რაოდენობის ზრდა და შემოსავლების ზრდა. შემდეგი არის რეგიონის პოპულარიზაცია, გესმით? მარტო რაბათი და ვარძია კი არ ეხსომება, იმ ტურისტს უკვე ერუშეთის ეროვნულ პარკში შედის და ის პოპულარიზაცია არის, რა თქმა უნდა. ადგილობრივი მოსახლეობის ცხოვრების დონის გაუმჯობესება. ბუნებრივი და ისტორიულ-კულტურულ გარემოში ჯანმრთელობის ზრდა და ტურიზმისათვის საჭირო პირობების უზრუნველყოფა. ტრადიციული სამეურნეო საქმიანობის აღდგენა, გესმით? უამრავი რაღაცები გვაქვს, ხო იქ ტენილი ყველი გაქვს, გლოკოკინების ფერმა არის. რა შეიძლება მოსახლეობამ შეესთავაზოს ამ ტურიზმს? და ბუნებრივი რესურსების მდგრადი გამოყენება არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რა მოიაზრება ამაში? მდგრადი გამოყენება ყველაფრის, რას რესურსიც არსებობს. ტყის რესურსია, წყლის რესურსია, სათიბია. თქვენ რა გონიათ ახლა ეს სათიბი რომ არის და იმას უნდა ძალიან სერიოზული მორიგეობითი ძოვება და უშო გრადი გამოყენება ამას კითხავს, ის კი არის ერთხელაც შეესიოს ის ცხოველი და ანუ მრავალჯერ რომ გამოიყენოთ და შევინარჩუნოთ, აი ეს არის ყველაზე მთავარი. და რა თქმა უნდა, მოსახლეობის სარგებელი არის დასაქმება. როგორ საქმდება მოსახლეობა? მაგალითად, კიდევ და გამყობელი, ხო? 16 თანამშრომელი იქნება, რამდენადაც ვიცი, კარგი პროექტის მიხედვით, პირველ რიგში 16 თანამშრომელი, დიახ, აქედან 10 რეიტინგი. ანუ ლიდერები და გამყოლები, ნახეთ? ერთი ადგილობრივი ახალგაზრდები და საქმდეხა 70 წლის კაცი და გამყოლა და კიდევ ვერა იყვან ახლა. სასიარულოა იქ საკმაოდ სერიოზული. იმას თავისი ტრანსპორტი და თავისი ინფრასტრუქტურით. შემდეგ რა თავარია, აქ არის საოჯახო სასტუმრები და კვების ობიექტები, აი რაც თქვენ ბრძანეთ, ცირე გრანტების, მე უკვე ძალიან ბევრი დონორი დაინტერესდება ამით. ბავშვად გერმანიის თავრობა იქნება თუ სხვა რომელიმე, რომ მას აქვს ფული და უნდა სადღაც ჩადოს. ამაზე კარგში, რომელიც იქნება მდგრადი და რომელიც იქნება გრძელვადი, არის სად ჩადებს ფულს, ხო? და მოსახლეობასაც ყველას აქვს იქ სახლები, ერთად ვინც იქ ცხოვრობს. ეხა მე შემიძლია მაგალითად მოვიყვანო, მაგალითად ხევსურეთში სანამ ტურიზმი დაიწყებოდა 2-3 კინკილა კაცი ცხოვრობდა და ეხლა ისეთი ამბავია, რომ ერთმანეთს ასწრებენ მანქანები, შეიძინეს იგივე სვანეთში, იგივე თუშეთში და უშოთ ის ტურები. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი სოფლები არ არის ეგრე დაცლილი, მადლობა ღმერთს. მაგრამ ძალიან ბევრი ქალაქიდანაც კი დაბრუნდება და ეხლა უკვე არის ინტერესი. შემდეგ, აი მაგალითად სატრანსპორტო საშუალებები და ცხენების გაქირავება, სულ რომ არ გააკეთო არანაირი სასტუმრო, ცხენების ტურით შეგიძლია უკვე იქ პარკირება რომ იქნება და ის გამყოლი ეყოლება უკვე იმას თავისუფლად შეუძლია ცხენით მოიაროს მთელი უბრალოს ხეობა ხეს ულამაზესი ადგილები. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სოფლის ბიონდობის პროდუქტებით მომარაგება. აგროტურიზმი. ჩვენ და თუ არა, სად ვის აქვს ასეთი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, განსაკუთრებით იმ ხეობაში, ხო, ჯერ რატო ტენილი ყველიც და ყველის უამრავი სახეობები უკვე არსებობს, რაღაც კოოპერატივი ფუტკარი. რა თქმა უნდა, თაფლი. შემდეგ ყველაზე მთავარაც არის ის ნაწარმი, ცომეულის თუ რაც არის მესხური ადგილობრივი. მე რა კარგია რომ ურალის ხეობაში არა მარტო დაუშვათ ადგილობრივი მესხები ცხოვრობენ, ინქტიულები ცხოვრობენ. ეს ჭრელია ხო იგაგაც სომხურ ზონაში შეიძლება ვიღაცა ტოლმა გამოიტანოს სუჯუხი და პასტურმა გამოიტანოს. ძალიან მრავალფეროვანია თვითონ მოსახლეობაც და ტურისტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, ადმინისტრაციის თანამშრომლებიც ხო არიან ერთი მინიმუმათი კაცი, მაინც ხო იქნება ადმინისტრაციის დირექტორია, მოადგილეა, დივანია იქ, რაღაც სხვა მიხარია, რომ ეს სამუშაო ადგილებიც გაჩნდება და რა თქმა უნდა, თვითონ შეარჩევს ადმინისტრ. ძირითადად, როგორც თქვი, გარდა ინფრასტრუქტურისა, შეიძლება მოხდეს სასმელი წყლის რეაბილიტაცია ამ სოფლებისათვის. ეს ხო მაუცილებელი, რომ ჩვენ წერტილებს პრობლემაა. წყალი თუ არა გაქვს. შესაძლებელია იყოს რაღაცა ადვოკატირების პროცესი იმასთან დაკავშირებით, რომ აი ამ სოფლების გაზიფიცირება მოხდეს.
ეხლა ვერ დააძალებს ეხლა WWF-ი ბოდიში ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდი რომ სახელმწიფოსა კერძო სტრუქტურა ინოთორა გააგზიფიცირებ, მაგრამ ის მიუდგება იმ კუთხით რომ მე არ მინდა რომ ამდენი შეშაგამოიყენოს ამ მოსახლეობას, ხედავიცოთ, ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ გასმიაცო. კი ბატონო. აქსობლებს არა აქ დაცვის ხო გაზე. გაზიფიცირებული არის. ნაწილში უნდა იყოს გაზი. მარტო ჭაჭარაკში და მინაზეშია. თვაგანასად არ არის. ქავთან წერა, თქვენ ტურიზმის კუთხითაც გაქვთ გამოცდილება, რომ გიდებს, ტრენგებს უტარებდით რამდენიმე ხნის წინ. როგორ გამოადგებათ ახლა ამ გიდებს? როგორ ფიქრობთ, ტურისტი რომელიც შემოდის ახალციხეში და რეგიონში, ჯერ ჩვენს რეგიონში, ყოველთვის გვაქვს ეს პრობლემა, რომ ვერ ვაჩერებთ ამ ტურისტს, მოდის ერთი დღით და მიდის ერთი დღით და რაღაც ვერ ვაკავებთ აქ. როგორ ფიქრობთ, აი ამ პარკის შექმნა შეუწყობს ხელს რომ დაარჩნენ რამდენი რა დრო დასჭირდება ვთქვათ ამ პარკში შემოვლას და ხედავ უკვე იცით როგორ კარგად ხედავ ამ ყველაფერსა, რატომ გეტყვით. მართალი გეთანხმებით. ახალ ქალაქში ჩვენი ქალაქი მოუწყობელია ტურისტებს. ვერ ერთობა, ვერსად ვერ ერთი კარტი არა ნორმალური. ქალაქში რომ დაждდეს და მუსიკას მოუსმინოს და მარტო ფინჯანი ყავა დალიოს, ხო ყველაფერი ხაჭაპური და ხინკალზე არ გადის. ხო მე თანხმები, რაღაც შემოქმედებითი. ეგ ერთი. მეორე. მეორე არის ის რომ ეს ტურისტები ძალიან დიდი ბოდიში ამას რომ ვამბობ, არის რაღაც ნაწილი ტურისტები, რომელიც მაგალითად მობილიზებულია არქიტექტურულ ძეგლებზე. ამდენი ეკლესია აღარ უნდა. ამაზე ვისაუბრეთ წინა გადაცემაში ზუსტად ეს რელიგიური გზაზე გადის ხოლმე ჩვენი. არის რელიგიური ტურები, მაგრამ ეს დაუშვათ 5%-ია და ახლა ბოდიში ვიხდი ჩვენთვის არის მაგალითად აგარის მონასტერი თუ საფარა თუ ზარზმა უნიკალური. შეიძლება იმ უცხოელისათვის ერთნაირი. ყველა ერთიათი. ამას ვამბობ ზუსტად. ზუსტად ძალიან სწორად არის თქვენი ისინი აქცენტები დასმული და ამიტომ თქვენ წარმოიდგინეთ რომ ჩვენ კიდე დამატებით რომ რაბატი გვაქვს უნიკალური. დამატებით ქალაქის კარგია და უშვენიერესი და ყველაფერი და ამავე დროს დამატებით თავზოთ ულამაზეს ერუშეთის პარკს. და ეს იგი ისინი ხო ეს ყველაფერი აპლიკაციები იქნება, ეს ყველაფერი ამაზე იზრუნებენ ახლა ვინც საჭირო ამისთვის და ის უკვე ესე იგი ინტერნეტში შედის ის ტურისტი ნაკლობს რომ მე გარდა რაბათისა და გარდა ვარძიისა შემიძლია პარკში ვიარო ცხენებით გავისეირნო იმ პატარა მანქანები როა ბაგით გავისეირნო სიხარულით მოდის იმიტომ რომ მე მაგალითად შარშან გაზამხულზე ისე ბუნების დაცვის ფონდმა აკაურებს ვინ ჩართულები ვიყავთ პროექტში მოგვიწყო პატარა ტური ტირალას და მაჭახელას ხეობაში ვიყავ. ისიც ახალი დაარსებული 2009-ში არის გაკეთებული. დაახლოებით ერთი 12 დელიკა დავთვალე მარტო ტირალას ხეობაში, პარკში, რომელიც ყველა იყო ისრაელიდან ჩამოსული 70-80 წლის ადამიანები, რომლებიც იმ სიმაღლეზე არ მოერიდნენ იგასვლას, იმიტომ რომ ის ნახევრად უდაბნოდა მოდის და ის ტყე უნდა იმასაცო და ამდენი ეკლესია მონასტერი აღარ უნდა. დიახ. იმასაც გეთახავს, მაგრამ იქ დაჭდება კუნძზე ჩამოჭდება იქ წყლის ხმას მოისვეს იქ ჩიტებს დაინახავს იქ რაღაცა ამით ვართ ხო ჩვენ ისეც საქართველოს ბუნებრივი მრავალფეროვნება მე მგონია რომ მთელი საქართველო უნდა იყოს დაცული ტერიტორია და საერთოდ ხელი არ უნდა მოკიდო ამ ბუნებას და ისინი აფასებენ ამას კარგია ჩვენ გვაქვს უნიკალური ისტორია მაგრამ ხო შეიძლება მაგალითად აგარის მონასტერი არის რატომ არის ესეთი მონასტრები პოპულარული ტურისტებში, რომლებიც ბუნებაშია და არა ქალაქში? ბუნებას ნახულობენ. ხო, იმიტომ რომ ის მიდის მის საფარად, ჩემთვის უნიკალურია, მაგრამ ორ მაგად უნიკალურია, რომ რაც ულამაზეს საფარლეს ადგილზე არის, ვინც ააშენა, მადლი იმას. ორ მაგის შეგწდება. რა თქმა უნდა, იგივე ჭულეს მონასტერი ხა წარმოგი, საფარა რო იდგა შუაგულ ახალციხის ცენტრში. ის უნიკალური იქნება, მაგრამ ის არ იქნება, რაც ჩვენ ვიცით, ხო? ამიტომაც მე მგონია, რომ ჩვენი სოფლები უკვე მზად უნდა იყოს, მაგრამ მეშინია რომ აი თუ არ იყოს გამტარი. ძალიან ბევრი ტურისტი შემოვა და ამიტომ ბევრი გესტაუსი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ეხა ანდრიასმინდაში ასული, იმიტომ ანდრიასმინდა სანდის იქით უმლამაზესი ტყეებია. ასული ადამიანი შეიძლება არ დაბრუნდეს ახალციხის სასტუმროში. და იქ მოინდომოს დარჩენა რომ იქვე ნახოს ის ქადამია გორია ყველია თუ თუ სწოლებს ძალიან ისე ადროს ყველაფერი ამიტომ ის სოფელი მზად უნდა დახვდეს იმისათვის ელემენტარულად სველი წერტილები მაინც უნდა გააკეთოთ ჩვენი იმის ბუნების დაცვის თანამშრომლები ყვებია ხომ იმათგანებით რომ პირველად როდესაც აი ხევსურეში და მთიულეთში და რა ის ტუალეტს რა უნდა სახშიო და თავიდან მე გემდა 10 წლის წინანდელ ამბავს ხო რა უნდა სახშიო ეხლა მიეჩვიენ კიდეს და ტუალეტი კი არა და ინტერნეტიც და რა ვიცი ყველაფერი ანტენები უდგა და ყველაფერი გააკეთეს. მე უკვე ხედავ ძალიან კარგად და ძალიან მიხარია შეიძლება მე იქ გასასტუმრო მაგ და არაფერი, მაგრამ მე უკვე ხედავ რომ ძალიან ბედნიერები იქნებიან ურავლელებიც, ხეოთელებიც, ღრელის მოსახლეობა სხვათა შორის ხშირად რჩებიან თურმე უკვე აქვს რამდენიმე
გესთაუსი გაუკეთებიათ, გუშინ ჩამომსული იყო ერთი ქალბატონი, რომ მე უკვე ვამუშავებო და ის აკეთებს თურმე ტყლაპს, თუთის არაყი, ყველაფერი და მიაქვს. ეს თვითნებურად ვინც მიდიან. ახლა წარმოიდგინეთ მოწესრიგებულად, რომ შეიძლება რამდენი ადამიანი დასაქმდება ამით. კი ბატონო, ქალბატონი, რა დრო დაჭირდება, როგორ ფიქრობთ, ყველაფერს იმისთვის, რომ მომზადდეს და უკვე ტურისტი მივიღოთ ერუშედის პარკში? იმიტომ რომ სამუშაო ცოტა არ არის, ბევრია, არამხოლოდ ინფრასტრუქტურული კუთხით, არამაინც უნდა 3-4 წელი უნდა, იმიტომ რომ ნახოთ ეს ვიზიტორთა ცენტრი როდის აშენდება. Ну, карги ზანდაბას ვიზიტორთა ცენტრი, მაგრამ რადგანაც უკვე ერუშედის პარკზე ინფორმაცია დაიდება, ის შეიძლება ვიზიტორთა ცენტრის გარეშეც ჩამოვიდეს ტურისტი, ამიტომ ყველაზე მალე იქნება ეს მცირე გრანტები, ვისაც რაღაცა უკვე აქვს, ახლა ახალს არავინ არ აუშენებს, იმიტომ რომ მცირე ზომის გრანტები იქნება და სახს გადააკეთებს ელემენტარულად, რომ ველი წერტილები გაუკეთოს იქ. ძალიან ძალიან დიდი წახალისება იქნება მზის ელიო სისტემებზე. რაც შეიძლება მეტი ენერგოეფექტური უნდა იყოს ეს ყველაფერი. თქვენ ალბათ გაგიგიათ, ხო, ჩვენ დაურიგეთ სკოლებს ენერგოეფექტური ღუმელები. რატომ დავაგიგეთ? გერმანული მოდებით მოდელით დამზადებული ადგილობრივი ხელოსნების ასწავლეს, გადამზადეს, მე შეუძინეს მასალა და დაახლოებით 15 ღუმელი დავარიგეთ, იმიტომ რომ ის ღუმელი თუ სხვა ღუმელი იმ სკოლებში, სადაც გაზი არ არის და ღუმელი თვებიან, წვავს, აი მეხუთე სკოლასაც უმელები ქონია, თუ ცენტრალური გათბობა. ესე იგი, ენერგოეფექტური ნახევარს წვავს იმისას, რაც ჭირდება წლიურად და ამით ხეთყე ხო იზოგება. ანუ ფიქრობთ, რომ აი ამ სოფლებში აუცილებელია მსგავსი აღმოჩენა? ძალიან, ელიო სისტემების და მზის სისტემების დამონტაჟება. წარმატებებს გისურვებთ, ქალბატონო ცირა. მე ვიცი, რომ აქტიურად იქნები ჩართული ამ პარკის შექმნა ჩამოყალიბებაში. წარმატებები, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებთ, რომ თქვენ კვირის აქცენტს უსმენთ და უყურებთ ჩვენ მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.